Gheorghe Lomiseli, saopero momgherali. Mihail Țitelașvili, muzicosi da, misi ojahi, ჩვენთან უკვე სტუმრად იყო მრავალშვილიანი რუბრიკაში, ასე რომ განსაკუთრებული აპლოდისმენტები. Ივატანო. Крш крш крш. დავით ხიზანიშვილი, მგალობელი. Და არა მარტო. Არა, ერთი წუთი, არა მარტო, ერთზე მე გადავახდნენ ლელა. Gheorghe Kakhidze, მგალობელი. Da, Levan Merabishvili, გაგიკვირდება და ისიც მგალობელი. მოგესალმებით, იმ შვიდობით კიდევ ერთხელ. Მოხდა, მოკლედ. Mirza, სხვათაშორის ჩვენ არ ვიცოდით, რომ შენ გალობდი. ჩვენთვის თვითონაც არ იცოდათ. ხო, მითუმეტეს. Რამდენი ხანია გაიგე, რომ გალობელი ციყავი? Ჩვიდმეტი წელია უკვე. ჩვიდმეტი წელი, სულ რაღაც ჩვიდმეტი წელი. Როგორ და როდის დაიწყო ეს ყველაფერი? ჩვენთვის დაიწყო 2009 წელს. როდესაც მოკლედ სიონის აკათედრო. Mikrofonში თუ შეიძლება. Ეს დაიწყო 2009 წელს, როდესაც სიონის საკათედრო ტაძარში მოვხდი, გავიცან იქ რეგენტი, თხოვე რომ თუ შეიძლება მიმიღეთ გუნჩი, ნუ თავიდან არ მიმიღო, მაგრამ მე ეს რეგენტი რომელია, რეგენტების კანონის წინააღმდეგ რო იყო ამბავი ეგ არის? ბატონო, ეგ ამბავი. Лаша Заалишвили. Ай, ხოგიცხა, უნდა დააზუსტო. ჩვენი მეგობარი. Лаша Заалишвили, ჩვენი მეგობარი. Лаша Заалишвили. Მოვიკითხოთ ხო და მოხდით სიონში. ამ სიონში გავიცანი გიორგი ლომისელი. აჰა. დაუმეგობრდით იქ და 4 წლის შემდეგ ჩვენი მოძღვარი მამა შალვა კეკელია, სხვათაშორის ჩვენი უსაყვარლესი და რა თქმა უნდა. მისი სულიერი შვილები ვართ და მადლობა მას რომ ესეთი სიყვარული ჩეკრული თამამად მინდა თქვა, გუნდი ყვავს. Ara marto ღმერთსა დიდებთ და დიდება უფალს რომაშობით კვირა დღეს და დღესასწაულებზე არამედ ერთმანეთის ნათესავები ძალიან ახლო მეგობრები უკვე და მინდა აღნიშნო ისიც რომ გუნდის მხოლოდ მესამეთე ნაწილი ვართ აქ და ძლივს ვეტევით. ხო, ეს კარგია. 15-20 კაცამდე ვართ ჩვენს ტაძარში და ბიჭები ზოგი მუშაობს დღეს, ზოგი ვერ დავეტიეთ და ამიტომ ვერ მოვედით ერთად. 4 წლის შემდეგ ვაკის მაცხოვრის ფერიცვალების ტაძრის მოძღვრად როცა დანიშნეს ჩვენი მოძღვარი მამა შალვა, მე და გიორგი წამოვყევით მას და უკვე ბიჭებს შევხვდით. დანარჩენს ბიჭები თუ შეძენილი მეგობრები. შეიკარით და შეიკარით და ჩამოყალიბდით. იკალობდნენ ბიჭები და ჩვენ შევერთით. ხო, ესე იგი, ანუ გალობით დაიწყო თქვენი ურთიერთობა და მეგობრობა და გადაიზარდა იმ ძმაკაცობაში, სიახლოვეში. ეჭვი მაქვს ნათელ მირონშიც, ხო, აი აი აი, როგორც ხდება ხოლმე ძირითადად. ჩემი მეჯვარეა, ბავშვის ნათლია და ასევე გიორგის ბავშვის ნათლია. აურა მაგარია. აი, სხვანაირად უნდა დაგვესვა, ხო გითხარი და. მე ფანდოს უკრავდა. ერთი ძმა. დაჩაგრულად იგზნოუცებ თავი და ფანდოს უკრავე და როგორ უკრავს, ეგ არის მთავარი და როგორი ერთ-ერთი წამყვანი მეფანდური არის. ჩვენს ქვეყანაში თამამად შემიძლია თქვა და ძალიან ეს კოლაბორაცია გასაგებია რომ ოღონდ ეს რა სიტყვა არის აი აი გამოიყენე ხო მაინც სულ მომენტს როდის გამოიყენებდი სიტყვას და აი დაადგა ეს სანიტარო ძამი აი ეს თქვენი შეხვედრა გასაგებია ეკლესიაში ნუ გალობის გარდა ეგ ვერაფერი ეკლესიის გარეთ არ ყოველ მე მგონი რა ინტერესებს აი იქ როგორ წამოვიდა მე ეს ამბავი რომ მოდი ეხლა ხალხურები ვცადოთ იქ ფანდურზე ხომ არავინ უკრავს და რაღაცა თუ აი რანაირად მოხდა მე თქვენი შეხმატკილება უკვე ეკლესიის მიღმა დაიწყე მე მიკროფონი არ მომძევა აი მიკროფონის ამბავს მოვაგვარებთ ეგ ეს აბა მოგესალმებით პირველ რიგში ჩვენი ურთიერთობა წლების განმავლობაში კბება, ასე ვთქვათ, სიყვარულით. გვინდება და ამ ყველაფერს სათითაოდ ვცდილობთ, რომ ერთმანეთი გავაღიმოთ და ერთმანეთს კარგი და თბილი და ტკბილი სასიამოვნო დღეები ვაჩუქოთ და იქედან იწყება მე. გადანაცვლება. აი, აი, რეპეტიციის კადრები. ხშირად აგერ ჩვენ დათოსთან, ჩემ მირზასთან, ყველა ერთმანეთს ოჯახებში და ამ ყველაფერს ვცდილობთ, რომ ჩვენ გავამაგროთ ჩვენი დიდი ოჯახები, ჩვენი ბავშვებით, ჩვენი
დიდი სიყვარულით, რომელიც მამაშა მომგვაჩუქა და შთაგ ასე ვთქვათ, ყოველდღიურად ცდილობს, რომ შეკვრას უფრო ძლიერები გავხადოს და გასწავლოს ყოველდღიურად სწავლა ჩვენთვის რა. და ეს მეგობრობა, რომელიც მეგობრობითაც ჩვენ ვამაყობთ ერთმანეთის ყოველდღიურად. რა თქმა უნდა, საამაყოა. დიდი დამსახურებაა ჩვენი მოძღვრის რა, მამა შალვასი და ძალიან მიხარია, ძალიან დიდი მრევლი ყავს მამა შალვას და არა მარტო ჩვენ ტაძარს ზოგადად. ეხლა მით უფრო ეხლა მოდის აღდგომის ღინვალი დღესასწაული და წარმომიდგენია ეხლა როგორი შემართებით ხართ და როგორ ემზადებით და მოდი გადავალ ერთ შეკითხვას კი ბატონო გიორგი ლომისელთან, რომელიც გახლავთ ოპერის მომღერალი და საკმაოდ რთულია ეს ოპერის ეს დაყენებული ხმიდან გადახვიდე საგალობლებზე, ხო? ხა ძალიან ნიჭიერი თუ არ ხარ და აღმოჩნდა ეს შემთხვევა. კი ბატონო, ვერ შეგედავ. შემთხვევაში და ლასკალაში მღერის კაცი. აბა ყველაფერი გადაწყვეტილი იყო გიო როგორც ზევით. 15 წლის წინ თუ უფრო მეტი წლის წინ. მოყვება თვითონ საინტერესო. მიკროფონში. აი მიკროფონი ახლოს თუ შე. არა, არა, ოპერის მომღერალი არ უნდა შორტას. როგში მოგესალმები. ახო გითხარი. აჰა. მე გავიზარდე უწმინდესის ხელში რომ მიყვიან მან მიწინა სამეთოლა დაახლოებით 7-8 წლის წინ რომ სოფლიოს ერთ-ერთი სცენაზე ვიმღერებდი ძალიან მალე და ახლა ეს რა თქმა უნდა მიცინა და დაახლოებით 40-50 სპექტაკლი ვიმღერე ლასკალას სცენაზე. ენ გაიხარე. ასევე უწმინდ როდესაც უწმინდესთან ახლა და ახლოს მიკროფონი მაინც უწმინდესთან მივედი, მაშინ გავიცანე ჩვენი მამა შალვას და რომ მიყვიან მასაც ძალიან დიდი წვლილი აქვს აი ამ ჩემს წარმატებაში და სულ ამბობ ხოლმე რომ ჩვენი პროფესია ისეთია რომ შეიძლება შეგჭამოს ამ პროფესიამ ბოლომდე რაღაცები ვერ დაინახო, თუნდაც იგივე შენი ნაკლოვანებები და მე ყოველთვის ძალიან მეხმარება ის ერთი დღე კვირა დღე როდესაც სტაზაში მივდივარ გალობ და იქ ვხედავ აბსოლუტურად ძალიან ბევრ ნაკლოვანებას თუნდაც ჩემსას და გარშემო ძალიან ბევრ ამას უფრო სწორად აღვიქონ. გარდა ამისა რა თქმა უნდა ვფიქრობ რომ ყველა ადამიანისთვის წარმატების საწინდარია წილოზე დგომა და ბედნიერება რომ ასეთი მოძღვრები ყოს როგორიც არის ჩვენი მამა შალვა ასევე მამა საბა და სხვა მრავალი რა თქმა უნდა რომლებიც ჩვენს ტაძარში მსახურობენ. ეხლა მე მგონი ის დრო დადგა რომ სასაუბრო ჟანრიდან საოპერო ჟანრში გადავიყვანოთ. საქმეზე მიკროფონები გასვალეთ. გიორგი ლომისელს თხოვოთ. სიმღერა ერთ-ერთი. აუ დარწმუნებული ვარ, კარგი იქნება ჩვენ აქედან მხარდაჭერას ჩვენებურად რა თქმა უნდა გავაკეთებთ როგორც საჭიროა. ასე რომ თხოვოთ, ღვინო, სადაურო, კახურო. აბა, თხოვოთ. ჩვენ მზადვართ. ჩვენც მზადვართ. თქვენ ხო ხართ? მის ამღერს ვაკეთებთ ყველა ერთად, აი სამოდგომით და ყველა. ვინო ვკახურო არ შენი მსმელი კინთეთრიყო გინდა წითელი შენა ხარ ჩვენი შვება დავხედა შენგან არ მახსო ცოდნა ვიწენა შეხარის კაცი თუ ქალი ყველას იმისკენ უჭირავს ვალი როცა გადაკრავს არახავს ვარი მისთვის ღია სამოთხის კარი დანდალა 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 ვინო გვიგიდე
სულ წასულები ვეტრი ქალებსა შმაგად უკოცნი ლამას თვალებსა ადნებიცე და შავშავ ქალებსა Ciscelsa i sarigaret Siberishanski tsare dinanet Vinol kakuro ashenim tsveli I petrigo indagiteli Shena kacheli ვოკალურ ქორეოგრაფიული ნაწილი შემოგთავაზეთ. ძანდებოდი, გამარჯობა. ძანდებოდი. მადლობა თქვენ და აი ახლა ჯერ ვისთანაც არ ქონია საუბარი, იმათთან გადავიდეთ, ლევანთან და გიორგისთან გადავიდეთ. ანუ თქვენ როგორ მოხდით აი ამ შემადგენლობაში, როგორ დაიწყო თქვენი ურთიერთობა და სიმღერასთან დაკავშირებული თქვენი ისტორიაც? პრინციპში ახლოს მიკროფონი. Chartulia, chartulia. Alex, u chartulia. Iuze, cu arimgheri, argadamrio, dar mă. Sărbă și arimgheri. Genațoale. Singura și iradat mie, aseți, dacă ce mi-o greu de veri, tu iar mă, când la gama stileba, mai ziceți, iurist, Microfonul ca uțoale. Microfonul ca uțoale, tu șeluă, gada, tu am operit un gheral marag, e un verga uțoale, s-i zile. Mă, ce-o ta guian mă vede, am ambau și da, mă clăt, rău, chide sa ulis procesiu, ara, și lupă aici. Gada să are. Iuristi, italian magari. Iuristi, a, e sari, ce gând, dara marto, oru am bob dih, e sari. Sabatriangos iureba. Iuristi, a, da, mai dau ca și rebuli ori, cu el ar metis. Ხო, ეს უნდა ითქვას კი, რაღაცა მას. ესე რაც არ უნდა შეგეშალოთ იქ თუდად ვინც არ უნდა გიჩივლოთ იურიდიული საკითხების მოგვარებული. აბა, კიდე გუნცი რამოდენიმე. აბა, კიდევ რამოდენიმე იურისტი ყავთ თუ რა? ახლოს მიკროფონი. სხვადასხვა პროფესიის ხალხი. სწორად მოიწვიეთ ეს ხალხი ჩვენთან და არა მარტო მომღერლები, სხვადასხვა პროფესიის. ბანკში А, თავისი ბანკერი ძღოლიათ. ორგანიზაცია. ამზადებული. ეს არის ყოფილი ადამიანები, ეს არის. ხო, ტაძრის გარეთ რა თქმა უნდა ყველა თავისი სასწაული. ბუღალტერი წინდა. ერთ ბუღალტერი. ბუღალტერი გარი. აი თქვენ. ტაძარში გალობა. ხო, ეს ყველაფერია ეს ჩვენთვის. თქვენ კიდევ რა პროფესიის ხართ და კიდევ ეს დავამატოთ ბარებს. პროფესია ბიზნესმენი. ოჰ, გადასარევ პრო, თავის ბიზნესმენს. ესე იგი სპონსორიზებნამათ არ ჭირდებათ იურისტის. ბუღალტერი არ. ტაძარში მივედი 2016 წელს მივედი ტაძარში. სხვათაშორის თავიდან ვიყავი მრეული, არ ვგალობდი. წელწადნახევარი დამჭირი და ამ ნაბიჯის გადადგმა. რო აგალობებულიყავი. გამებედა რომ საგალობლა დავსულიყავ ეს. ძალიან რთული ნაბიჯია, მაგრამ აი ეს ნაბიჯი აღმოჩნდა ყველაფერი, რომ ამხელა სამეგობროში მეძინა და ესეთი ბიჭები გამოსწორებით დღეს ჩემი ოჯახის წევრები არიან, ერთად მოვდივართ იმ დღის მერე და ძალიან თბილია ეს ურთიერთობა და მინდა რომ ცხოვრების ბოლომდე კიდე მოუწოდო იმ ხალხს. მამაშალო გამოვიდა ამბიონზე ქადაგების დროს, თქვა რომ ვისაც სურვილი გაქვთო, გჭირდება დახმარება გალობის გუნდზეო და სხვათაშორის რამოდენიმე თვე კიდე დამჭირდა ამ ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ აი ეს გაუბედი. როგორც ბიზნესმენმა თავიდან დახმარებაზე უარი. აი ფიქრა, იფი არ გადაწონდა წონა. რისკები გაცვალა. სხვათაშორის კიდე რა უარი თქვა, კიდე რომ მოვიდა. გალობლების და რო
Microfonul. Galuba. Galuba roată da, uite, ca pirueli galuba, Jerusalem, ise, las, sa galubel ce verer tu e bida. Nu, șens, tau se iepurțuia să uit cu atra. Mirza Zanta, mi-a mai rama și ironic. Mirza, o ce aribi ce aga? O, el galubis, mere, i țină, da. Acarga da fără. Ați se vor gwerci în goma. Da, s-a rămit da fără. Saul, e una inatro. Ai pirueli pe galubis dros, metchi ro murceba, garet gaual, da, amas hoana ira da vela parake, via ia e ghisa. Da, da, jarim. Da, o jarim. Da, uzbat mejoari ar murci mere. Ese dan tord, e surti. Amas obi. Ești lișende. Și se rugori moulodneli, i hoćem tu să haide se rugori titeul tău înganistuis rom. Mirza romelic ragața khalkhurebsats ki ar mgerod, ase ari qo prostoret snobili tanamedro sa estrado natsilshi zaan tanamedro eseti ragața. Roța, bravo, Zahnagovani, Adam, Ienda, Oila, Persi, Nici, Erebit, Kamoirčeva, Hovel, tu ești mare baro, a eseti s-a interesat, sredi și ecrul lui Hodar, nu așa, Rogor, s-a organizat o sachet, hepsit, sartul lui Harda, stilul. Keva. Vicem să-mi ucap, bine, mi-a arsat mitul, iau, nu știu, de ce e microfon și microfon. Ce e negundin, este cu at. S-a interesat, imitați rom, oci galubeli vart, da, hlobita, haos, hoela, zepatara, asaki, ce înșori, saris, ucoi oci, celis, mașini, turameti, si ho, roce, regentat. Sameti, si ho, sameti. Acurtha, sameti, sameti. Sameti, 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 bankisti tanar dirijori anu konservatori dirijori bankiri da dirijori rogori ukrasia ase risaqals daqenebuli bankshi ara o zaisa sura ar damoviçqas ar damoviçqas tavari ragatsa unda vtkvat ra ekha umetesoba birtvi ak vins iqo eseni qelan chokhosnebi arian modi an bichebi anu khalkhuri sada bere chokhosnebi da chat chokhebi da chokhebi vegar vetebi chura chokhebi da gadatsemashi da qelaze mtavari ro mati khemzvaneli vins gazarda es bichebi ari buki chveni galobeli bugiani shvili dges aks dabadebis de giorgis da mimotsio bugis da ra lamazi drea ra lameli mzea imitom rom dres bugis da Ai Ei mai gawa, ne vine pe tine, vine pe Martosa.